სახელითაა ამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. დღევანდელ დღეს მინდა წაგიკითხოთ ერთი ეპიზოდი დიდი მღვდელმთავრის ბასილი კესარია კაპადოკიო მთავარეპისკოპოსის ცხოვრებიდან. მას ასეთ სახელდებას ვდებთ: ჭეშმარიტების მხნე აღმსარებელი. ბასილის მთავარეპისკოპოსობის დროს ბიზანტიაში მეფობდა იმპერატორი ვალენტი. იგი არიოზის მწვალებლობის მიმდევარი იყო და მართლმადიდებლებს სასტიკად დევნიდა. მართლმორწმუნე ეპისკოპოსებს ამხობდა, მათ ნაცვლად არიანელებს აყენებდა. ხოლო ზოგიერთ მხდალსა და სულმოკლეს მწვალებლობის მიღებას აიძულებდა. დაიკეთილმორწმუნე ქრისტიანებისათვის ამ მძიმე ჟამს დიდებული ბასილი მთავარეპისკოპოსის საყდრიდან შეუპოვრა და უშიშრად ქადაგებდა ჭეშმარიტებას. მეფე ვალენტი ამის გამო მძვინვარებდა და შინაგანად ძალზე იტანჯებოდა. ერთხელ თავისი სამეფოს შემოვლის დროს ანტიოქიისაკენ მიმავალმა ხელმწიფემ გზად კესარიას მოინახულა. მან თავის მრჩევლებს, მხედართმთავრებსა და დიდებულებს, ასევე ზოგიერთ კესარიო დიდგვაროვან ქალბატონს დაავალა ყოველივე ეღონათ და თხოვნით, დაპირებებით, რჩევითა თუ მუგარით ბასილის სიმტკიცე შეერყიათ და იგი არიანელთა მხარეს გადაებირებინათ. მეფის თანამზრახველები დიდი გულმოდგინებით შეუდგნენ ბრძანების შესრულებას. მაგრამ განა შეძლებდა ვინმე მართლმადიდებლობის ამ მტკიცე და შეურყეველი სვეტის შერყევას. განა შეეძლო ადამიანთა მუქარას, რაოდენ მკაცრიც არ უნდა ყოფილიყო იგი, ქრისტეს ამ უძლეველი მხედრის ძლევა. ჭეშმარიტად ვერავის ხელეწიფებოდა მისი დამარცხება. ასე რომ მხედართმთავრები, დიდებულები, მრჩევლებიცა და კესარიელი ქალბატონებიც ამაოდ გაისარჯნენ. ბოლოს ბასილი აღმოსავლეთის ეპარქიის მართველმა მოდესტიმ დაიბარა. თანაც ყოველი ღონე იხმარა, ყოველნაირ ხერხს მიმართა მეფის სურვილი, რომ შეესრულებინა. მაგრამ როდესაც დარწმუნდა მთავარეპისკოპოსის სიმტკიცეს ვერ გატეხდა, განრისხდა და მას ქონების წართმევით, განდევნითა და სიკვდილით დაემკვრა. ბასილი მუქარაზე შვიდა და გაბედულად მიუგო. თუკი ქონებას ჩამომართმდებ, ამით არჩენ გამდიდრდებ და ვერც მე დამაგლახაკებ. ვინაიდან მთელი ჩემი ავლადიდება, მხოლოდ ეს ძველი ძველი სამოსი და რამდენიმე წიგნია, რომელთაც ვგონებ შენ ვერაფერში გამოიყენებ. გადასახლებით, როგორ შემაშინებ, როდესაც ერთი ადგილით არავარ შემოსაზღვრული და სადაც ვცხოვრობ, თვით ის ადგილიც არ მიმაჩნია ჩემად. და კვლავ, მთელი ქვეყნიერება ჩემია, უკეთ ვიტყოდი, ყოველივე ღვთისა, რომლის წინაშეც მე მხოლოდ ერთი მწირი და მსხემი ვარ. ტანჯვა წამება კი განარას მიზანს. ისე ვარ დაუძლურებული, რომ მხოლოდ პირველ დარტყმას თუ ვიგრძნობ. სიკვდილი კი წყალობა იქნება ჩემთვის, რადგან მიმაახლებს ღმერთს. მიმაახლებს მას, ვისთვისაც ვცოცხლობ, ვისთვისაც ვიღწვი და ვისკენაც რახანია მივისწრაფო. უნდა ითქვას, რომ ბასილი დიდს
უკიდურესად სუსტი ჯანმრთელობა ჰქონდა და ხშირად ფიზიკური ძალები სრულიად ეცლებოდა. განუწყვეტელმა და ძლიერმა ციებამ, წერდა იგი, ისე გამოფიტეს და მოაუძლურეს ჩემი სხეული, რომ ობობის ქსელს დავამსგავსე, ზღვაში მოცურავეთათვის იმდენად სახიფათო არ არის დიდი ღელვა, რამდენადაც ჩემთვის ქარის ყოველი მოძრაობა საშიში. დღითი დღე სნეულებებზე სულ ახალ სნეულებები მემატება. უნდა ითქვას, რომ იგი 49 წლის ასაკში აღესრულა. მღვდელმთავრის ამ სიტყვებმა მოდესტი ძალზე გააკვირვა. ასეთი შემართებითა და ასე გაბედულად დღემდე არავის ულაპარაკია ჩემთან. ჩაილაპარაკა მან. დიახ, მეუგო ბასილი, რადგან შენ არასოდეს გისაუბრია ეპისკოპოსთან. ჩვენ ყოველ საქმეში შვიდნიდან დაბალნი ვართ. შვიდნიდან დაბალნი ხელმწიფეთა მთავართა და თვით ჩვენზე უმცირესთა წინაშეც. მაგრამ როდესაც ღმერთს შეურაცხყოფენ, მაშინ კი მხოლოდ ღვთის სათნოყოფას ვეძიებთ და არად მიგვაჩნიათ ცეცხლი და მახვილი, რადგან იესო ქრისტესთვის წამება და მისთვის სიკვდილი ჩვენთვის მხოლოდ და მხოლოდ შვება. ამ პასუხმა მოდესტის მრისხანება სრულიად დააცხო. მას დიდი კრძალვა დაეუფლა ეპისკოპოსის მიმართ. მოდესტი მეფეს ყოველივე მოახსენა და ბოლოს უთხრა: ეკლესიის წინამძღვარმა დაგვამარცხა. სატანჯველი მას არ აშინებს. სიტყვით მისი ძლევა და გადარწმუნება კი სავსებით შეუძლებელია. მართველის მონათხრობის შემდეგ ბასილის მიმართ მეფე ვალენტის კეთილად განეწყო. მან ბრძანა აღარ შეეწუხებინათ იგი და სურვილიც კი გაუჩნდა მაშინვე ჭეშმარიტ სარწმუნოებას ზიარებოდა. მაგრამ არიანელების შერცხვა და გადაწყვიტა საამისოდ უფრო მეტად ხელსაყრელ დროსა და ვითარებას დავუდებოდა. მართლაც ღვთის განცხადების დღესასწაულზე, საღმრთო ლიტურგიის დროს, ვალენტი თავისი ამალის თანხლებით მართლმადიდებელთა მთავარ ტაძარში შევიდა და მლოცველთა შორის ჩადგა. მას სურდა ამით ეკლესიასთან თავისი ერთობა გამოეხატა. ტაძრის მშვენიერმა შემკულობამ, ტკბილხმოვანმა საგალობლებმა და კრძალვით აღსრულებულმა ლოცვამ ხელმწიფე ძალზე გააოცა. აქ ყოველივეში იმგვარი საეკლესიო კეთილწესიერებას უფევდა, როგორც მას არიანელთა ტაძრებში არასოდეს ენახა. პირის შემდეგ ბასილიმ დამოძღვრა მეფე და დიდხანს ისაუბრა მასთან. მათ საუბარს თვით გრიგორი ღვთისმეტყველიც ესწრებოდა. ვალენტი ბასილის მიმართ უმეტესი კეთილმორწმუნეობით განეწყო. მაგრამ მცირე ხნის შემდეგ, როდესაც ხელმწიფე ანტიოქიაში ჩავიდა, იქ არიანელებმა კვლავ აცტუნეს იგი. კვლავ და კვლავ მრავალი ცივი დასამეს მამას და ვალენტის მისი გადასახლება მოსთხოვეს. სამწუხაროდ მეფე ისე ბრმად ერწმუნა ცილის მწამებლებს და მალე კესარიელთა უსაყვარლეს მოძღვარს მართლაც გადასახლება მიუსაჯა. და აი, როდესაც ვალენტი თავის ტახტრევანზე დაბრძანდა, რომ ამ ჭეშმარიტად უსამართლო ჯავზე ხელი მოეწერა, უეცრად ტახტრევანი ძლიერ შეირყა, ხოლო ლერწმის კალამი, რომელიც ხელთ ეპყრა, უმალვე თავისით გატატყდა. ხელმწიფემ მაშინვე სხვა ლერწამი აიღო, მაგრამ მასაც იგივე ბედი ეწია. ასევე სასწაულებრივად გადატყდა ლერწმის მესამე კალამიც. მაშინ მეფემ ცხადად დაინახა ღვთის განგებულება და ქარტია თავისი ხელით დახია. გავიდა დრო. არიანელები არადარცხრებულნი.
მათ ბასილის გადასახლების დაჟინებული მოთხოვნებით თავი ისე მოაბეზრეს მეფეს, რომ იგი იძულებული გახდა მის ჩამოსაყვანად კესარიაში ერთ-ერთი თავისი კარისკაცი ანასტასი გაეგზავნა. როდესაც ანასტასი კესარიაში ჩავიდა და მღვდელმთავარს ხელმწიფის ბრძანება უწყა, მან მიმგო: შვილო, ეს ესაა შევიდა, რომ მეფემ უგუნურთა რჩევას კვლავ ყური მიუგო და მას ჩემი დაპატიმრებისა და ამით ჭეშმარიტების გათელვის მომწადინებელს განჩინებაზე ხელმოწერისას სამი ლერწამი გაუტყდა. როგორც ხედავ, თვით უსულო ლერწმებმაც კი ისწრაფეს ხელმწიფის შეჩერება და უსამართლო განაჩენზე ხელმოწერას გადაწყდომა არჩიეს. ანტიოქიაში ბასილი ისევ აღმოსავლეთის ეპარქიის მართველთან მიიყვანეს. მართველი მის დაკითხვას შეუდგა: რატომ არ მისდევ იმავე სარწმუნოებას, რომელსაც ხელმწიფე აღიარებს? მე წმინდა მამებისაგან მემკვიდრეობით მიღებული სარწმუნოება მიყრია, შვიდად უპასუხა ბასილი. შესაბამისად ვაღიარებ გვამოვნებით შეურევნელსა და არსებით განუყოფელ ღმერთს, ყოვლადწმიდა სამებას და ჭეშმარიტი სარწმუნოების ნაცვლად არიოზის უმეცრებას არასოდეს ვეზიარებდი. არიოზელები უარყოფდნენ იესო ქრისტეს ღვთაებრივ ბუნებას. ბასილის მოსმენისთანავე მართველი მთავარ ეპისკოპოს სიკვდილი დაემკვრა. მან კი კვლავ წყნარად მშვიდად მიიღო. კეთილი, განარაჯობია იმას, თუ კი ჭეშმარიტებისათვის მოგვდები. მით უფრო, რომ რახანია სხეულის ტყვეობიდან განთავისუფლება მსურს. ოღონდაც გთხოვთ, ნუ გადაიფიქრებთ და თქვენი მუქარა მართლაც აღასრულეთ. გაწმილებულმა მართველმა ხელმწიფეს მოახსენა, რომ ამ გასაოცარ ადამიანს თვით სიკვდილიც არ აშინებდა და მთელი თავისი არსებით იმდენად მტკიცე და შეურყეველი იყო, რომ საკუთარ მწამს არ შეიცვლიდა. მეფე იმგვარად განრისხდა, რომ ბასილის თავიდან მოცილებისა და რაიმე საშუალებით მისი მოკვლის სურვილმა სავსებით მოიცვა. და სწორედ ამ დროს მისი ძე, ყრმა გალათი, უეცრებად ისე დასნეულდა, რომ ექიმებს მისი გადარჩენის ყოველგვარი იმედი გადაეწყვიტა. გამწარებულმა დედოფალმა მეფესთან მიირბინა და საყვედურებით აღავსა: თავად სრულ სწავლებას მისდევ და სრულიად უდანაშაულო მართმორწმუნე ეპისკოპოს დევნი, უფლისწული სწორედ ამიტომ კვდებო, უთხრა მან ხელმწიფეს. ვალენტი მაშინვე თავისთან მოიხმო ბასილი და სთხოვა: თუ კი შენი რწმენა ღვთისთვის მართლაც სათნოა, მაშინ ლოცვით განკურნე ჩემი ვაჟი. მეფელ თუ მართმადიდებლობას მიიღებ და სიმშვიდეს მიმადლებ ეკლესიებს, უფლისწული უთუოდ იცოცხლებს, მიუგო მან. მეფემ აღუთქვა, რომ ასეც მოიქცეოდა და წმინდა მამაც მაშინვე გულმხურვალედ შეუდგა ლოცვას. მისი ვედრება მართლაც შეისმინა ღმერთმა და უფლისწულ შვება მიანიჭა. ხელმწიფემ ბასილი პატივითა და დიდებით დააბრუნა კესარიაში. ამ სასწაულის თვითმხილველ არიანელებს მართლმადიდებელი მღვდელმთავრის შეშურდათ და ვალენტის განუცხადეს, რომ გალათის განკურნებას თვითონაც შეძლებდნენ და ამჯერად ხელმწიფე უფლისწულის ნათლობაზე დაითანხმეს. მაგრამ როგორც კი არიანელმა მღვდელმა მოსანათლად ხელში აიყვანა გალათი, საბრალო ხრმა მაშინვე გარდაიცვალა. ვალენტის ძმამ, დასავლეთის მეფე ვალენტინიანემ, მომხდარი შესახებ თავისი ძმის კარისკაცებისაგან, ანასტასისაგან და სხვებისაგან შეიტყო. ვალენტინიანემ კესარიის მთავარ ეპისკოპოს ძღვნად დიდძალი ოქრო გაუგზავნა, ბასილიმ ამ ოქროთი კი გლახაკთა და დავრდომილთათვის მრავალი თავშესაფარი და საავადმყოფო აქვს.
ასეთი ერთი ეპიზოდი დიდი მღვდელმთავრის ბასილის ცხოვრებიდან. Რას გვასწავლის ეს პატარა ეპიზოდი დიდი წმინდანის ცხოვრებიდან? Რომ თითოეული ჩვენთაგანი, ეს იქნება ეპისკოპოსი, მღვდელი, დიაკონი, მონაზონი თუ ერის ადამიანი, უნდა ვიყოთ ჩვენი სარწმუნოების მკურვალე აღსარებლები და დამცველი. რადგანაც ესაა ჭეშმარიტება და ამ ჭეშმარიტებას უნდა გაუფრთხილდეთ იმისათვის, რომ ჩვენ ცხონდეთ. მრავალნი და მრავალნი არიან ისეთნი, ვინც ცხოვრობენ უცხო წესით, ეკლესიურისაგან განსხვავებულით, თუმცა ნომინალურად თავიანთ თავს თვლიან მართლმადიდებლებად. მაგრამ ეკლესიურ სწავლებას, სიღრმისეულ სწავლებას ეკლესიურს ისინი არ მისდევენ. ამითი სამწუხაროდ ისინი ვერ ცხონდებიან, დაიღუპებიან. ისევე როგორც მწვალებლები, როგორც იყვნენ არიოზელები, როგორც არიან კათოლიკები, პროტესტანტები, არიან განწირულნი საბრალო ადამიანები დაღუპვისათვის, ასევე ის მართლმადიდებლებიც, ვინც არ ცხოვრობენ რწმენით, ეკლესიური სწავლების მიხედვით, სამწუხაროდ განწირულნი არიან სულიერი დაღუპვისათვის. მე მინდა თითოეული თქვენთაგანი შეგაქოთ დღევანდელი თქვენი ღვაწლისათვის, რომ აი ამ დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთანაც იყო ეს ტრადიცია, 31-ში შეხვედრა ახალი წლის და ღრეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ეკლესია არავის ახსოვდა, თქვენ აირჩიეთ ჭეშმარიტება და სწორი ეკლესიური სწავლება, მოგზანდით ეკლესიაში, წირვას დაესწარით და ვისაც გაქვთ კურთხევა, ეზიარებით. მერთმა დაგლოცოთ და გაკურთხოთ, დაიხარებით.